მოგეს სამებით ყველას, ეს ახალი თამაში, რომელიც უნდა დაიწყო დღეიდან ჩემს არსზე, ხო და მოკლედ ამ თამაშის გადაღება გადაწყვიტა იქიდან გამომდინარე, რომ როგორც მოგესანებათ, Far Cry Primal-ი უკვე დავხურეთ, ასევე დავხურეთ Far Cry 5 და ცოტა არასწორად მომივიდა ეხა მე ამ ეპიზოდების გადაღება. უნდა დამიწყო პირდაპირ 4-დან, მაგრამ ეგ არაფერი, ეხა გავიაროთ ეს მე-4-ეც და რახან Far Cry 6 არის უკვე დაანონსებული და გამოვა დაახლოებით 2-3 თვეში. მაქინდან გამომდინარე ბარ მინდა რომ ეს მე-4 ნაწილიც კონდეს დახურული. ხო და მოგლედ ეხა თამაშის ხმები მაქვს გათიშული. ვიდეო რაღაც მუსიკები ქონდა და რაღაცები და მაქინდან გამომდინარე არა უწიე სპეციალურად და ეხა უცებ შევიდეთ აქ გრაფიკა დავთვალიეროთ. ხო ამას მეც ვერ მოუმატებ. ფულ სკრინი კი ბატონო. აა ვერი ჰაიზე დავაყენოთ თუ დაჟე ულტრა აქვს ამას. რომელს დავაყენო, ხა კი არ ვიცი. მოდი იყოს ვერი ჰაიზე, იმიტომ რომ ულტრაზე არ ვიცი რამდენად გაკაჩოს, მაგრამ კაი, ჯანდაბას. იყოს მოდი ულტრაზე. აჰა, ჩავამახსოვროთ. და ნახოთ მოკლედ ულტრაზე თუ კი გაკაჩავს, ეხა ეს ჩემი კომპიუტერი, ბარემ გავაგრძელოთ ჩაულებრივად ულტრა გრაფიკებით თამაში. ხო, ეხა ხმა მივცეთ, რა თქმა უნდა. გათიშული მქონდა და აი დაახლოებით ეს ეგ არის, აი მუსიკებიც დაიწყო ნორმალ მოუდიდან და ოფლაინში შევიდეთ. ეგ არის. ძალიან მაინტერესებს მოკლედ როგორი სიუჟეტი იქნება ამ Far Cry 4-ში, სადაც რაღაც საიდუმლოებები არის ამ თამაშიდან და გაჩენილთ აუცილებლად და ასევე არის კიდე ერთი საინტერესო მოდი ამ თამაშში. თოვლის კაცზე ნადირობა რა, თოვლის კაცს უნდა მივაგნოთ, კიდე არის ერთი რაღაცა მოდი და მაგასაც გავივლით აუცილებლად. იქამდე კი დავიწყოთ რა თქმა უნდა ჩაულებრივად აი თამაშის გავლა რა. აი მისიები და ყველაფერი. აჯაი, ჩემი შვილიო. ესე იგი, ბოლო თხოვნა მაქვს რა. წამიყვანე უკან ლაკშმანაშიო. ლაკშმანა რაღაც ტერიტორია იქნება ეხა, რა თქმა უნდა. ეს მთები ხო არა ეს? ის რეგიონი. აჰა, შესავალი, ნახოთ როგორი იქნება შესავალი. აი, ძალიან მაგარი დაწყება ქონდა Far Cry 5. რაღაც კინო მეგონა რა, რომ დავიწყეთ გადაღება და თუ გაინტერესებს, რა თქმა უნდა, ჩემს არსზე დევს ვიდეოები Far Cry 5-ის და ნახეთ რა. იმენა ძალიან სერიოზული დაწყება ქონდა, აი ფილმი გეგონებოდათ პირდაპირ, მაგრამ აქ ეგრე არ არის. ეს ფერფლი არის ჩვენი მთავარი პერსონაჟის ახლობელი ადამიანის თვითონ. გონი ეგრეა და სადაც უნდა განისვენოს ახლა ამისმა ფერფლმა, გონი იქ მიაქვს ამ პატარა იმით, რა ქვია, ქოთნით თუ რაც არის, ჭურჭელით რა მოკლედ. ну амас, რა თქმა უნდა, ფილმივით ეხა ვერ ექნება დაწყება, იმიტომ რომ ცოტა ძველი თამაში არის. ну ცოტა კი არა, საკმაოდ ძველი არის, მაგრამ მაინც აი თავისი გრაფიკებით და ყველაფრით და თამაშის სიუჟეტით და ყველაფრით მაინც ძალიან მაგარი თამაში არის. ფაიბუს როგორ დაარტყა თავში. პატარა ბავში რომ მოგისლის ნერვებს და მშობელი რომ წაუთაკე ეს თავში. ისე გააკეთა ეხა. ო, რაღაცა პრობლემა შეიქმნა, მე მგონი. ჩვენს აქ ჩამოსვლაზე? აა, ამოწმებენ რაიმე ბომბი ხო არა გვაქვს. მანქანი წამოღებული? ჯოი, რავი, ულტრაზე მაქვს ახლა გრაფიკები და ჯერჯერობით შესავალია, მაგრამ 800 FPS-ი არის ამ წუთას. ეს საბუთებით გადააყრევინა და რაღაცა იპოვა. ვა. ოპა. აჰ, რა ხდება იმენა? ვაუ, მეც დამახარე ესე. შენ უნდა გავიქცეთ ახლა, რა თქმა უნდა, აუ მაიმუნიც მოკლეთ, ბიჭო. ეს ცხოველების მკვლელობა რა ბომბია თამაშში. ცოტა არ იყოს ხმამაღლა მესმის ახლა მე ძალიან თამაშის ხმა და რო დაუწიო, მე მგონი არ იქნება ურიგო. აი ესე.
მოკლედ ამოპატიმ რეს ეს თამაშის მთავარი ბოროტ მოქმედი, რომელიც უნდა მოუკლათ, მაგრამ ასევე არის მეორე დასასრული, სადაც არ უკლავთ ჩვენ ამ ადამიანს. ციტელ შარვალში რო არის ახლა და რაღაც პიჯაკში გამოწყობილი. I distinctly remember saying stop the bus. გითხარით რომ შეჩერდითო? Stop the bus. Not shoot the bus. გითხარით რომ შეაჩერეთ უბრალოდ ავტობუსი თქო თქვენ კიდე სროლა დაუწყეთო და განსხვავებას ვერ ხედავო სროლასა და შეჩერებას შორისო? Shoot. Do those words sound same? ეს სიტყვებიო ერთი და იგივეა შენთვისო? მოკლავს ახლა ვეჭვი. კონტროლს აღარ ექვემდებარებოდაო რა და მაგითო დავიწეთ სროლა, ოპა. თავისი ჯარისკაცი გამოასალმა სიცოცხლეს ეგრევე. მოკლე თამაშის მიმდინარეობაში გადავწყვეტ როგორ დავასრულო რა ეს თამაში, ან მოუკლავთ ამ ადამიანს. ან არ მოკლავთ და ცოტა განსხვავებული დასასრული იქნება რა, არ გეტყვით მაგას რა თქმა უნდა. ნუ თამაშის სიუჟეტი და სცენა არ ვიცი, რა თქმა უნდა უბრალოდ აი ეს ორი დასასრული რო გვაქვს, ეგ ვიცი. I'm so sorry about this. This was supposed to be. გაუხარდა რა ჩვენ ნახვა. მაპატიეო ამ რაღაც გაუგებრობისთვისო რა. არა, რაღა გაუგებროა ბიჭო. მეც დამაყარეს კი ნაღმ მომკლეს. ეს ვინ არისო? Is this your plus one? შენიანიაო. Strong silent type. ნუ რახან ჩვენთან ერთად იყო ავტობუსში, შეიძლება ხო, შეიძლება ჩვენიანიაო. ჩვენ ძალკი ჩამოვედით ახლა თუ ამ ადამიანის უნდის წევრები ვართ, ეგ არ ვიცი. აი, ის აიყვანე. შემდეგ რა ხდება? ეს დაიჭირეო. Oh, why chain personage გამოჩნდა? Awesome. Don't worry about a thing, my boy. This will soon be behind us. It'll be off on a grand adventure. მეთქი მუსიკა გაგრძელდება ახლა თქო და დავაპაუზე ვიდეო, არა? აი, ვაგრძელებთ. უკვე უკვე სადაცა ტყეში ვართ? არა, ტყეში არა ვართ. მე მგონი ბუნკერი არის რაღაცა. რუსულადაც საუბრობენ? აუ, რუსული ისე კარგად არ ვიცი ახლა. ზუსტად სიტყვა სიტყვით ვერ გეტყვით ახლა რაზე საუბრობენ ესენი. Тебя выдаёт ухмылка в очередной раз, деплёр. Что? Кай садавар, мачен тех, мне гони таши вар. Мохсени то егис, раквия, томарао. Ки мташи вар, там и сахти, хо? Мне жаль, что всё пошло. Из маймунови як. Отнюдь. Значит. Итак, ещё дубль. Ара, графика маха цан магари. Пол, радушный хозяин. Аим дроиствис. Это ძალიან кай графика არის, როცა გამოვიდა ეს თამაში. И наконец я, Пегенмин. Что ეს რუსულა დრაპოჩი არის საუბარი ნუფე. Твоя мать что совсем никогда обо мне не говорила? Могли даргесмис ჩემიო? Исправим это. А русავლებია შენს შობლსო როგორ უნდა ისაუბრო? Да, сколько нужно. Все. Рамდენი გჭირდებაო რა თანხავ და მოყველაო. Да, так вот. Так. Вот это. С улыбкой. ეს თანხაზე თავისი სახე არის გამოხატული, ნახე? Это я. Ха. А я порой сомневаюсь. Ты ведь тауси валюта абсолютно. С другой стороны, понимала меня. Ага. Чем товары персонажи сам шобели არის თურმე ამ ჭურჭელში, მისი ფერფლი რა. Воспоминания. Ревчалечо степи. Последний раз я видел Ишвари. Эх, ამას ისე მიხავს ყველაფერი, რომ დიდი ალბათობით ფინალში ამას მოუკლავ. Женщины скажут тебе, что любят в тот же момент. Но мужчины не такие. Когда хвоварши его там. Мужчины крепкие задним умом. Только когда уже поздно. Ну па, ха расчаличос вахчеми. Чисти террористы. Чангали дайчира хлси да. Сиди. Тебя не учили, что слать смски за едой неприлично. Зурси да, арчуйно. Посмотрим. Дай телефон. Ребятки, это проверить.
Хорошо, со мной Аджай Гейл. Ой, как мило. На помощь. Швелос Холда Адамиан Сурара Сапарловариса. Кто уже зовет на помощь смс-ками? Надо было кричать. Сейчас мы с тобой над этим работаем. Ну же, зови. Зови на помощь. Помогите. Жалкая попытка. А ну, зови. Видел, швелайт ховел, да? Помогите. На помощь. А ты афрагмы. Швелайт ховел. Послушаем. Маус сменил. Не. Вычвали эту сахару, аравин арарис, ак. Друзья, за тобой не приду. Кейки, эй, утром могли, да, аравин армова, шел сашвеладо. А ну, допросите его. Цайван, это, да? Террористы. Ну, так... Прошу, подожди меня здесь. Рекомендую Рангун. Ак там илодио. Я скоро вернусь. Юма, поболтаем. Ак там илодио, могли, да. Насок это, ты хочу ираговок этот. А, кида не треба, мы гоним даже у гетамаши. Окей. Кида не да, у итрет у гетамаши, нахет. А тут схрался от хмузу вертиц элио. Ва. Эхарахте, вак. Ме ануда давелодо, могли даман митраро дамелодео. Ануда цавиде. Ту давелодо, веха дахлоебит, тхутмети цути унда давелодо, ра? Реалури дро, тхутмети цути унда давелодо амас. Дабрундеба, да цота сванайрат гальцелдеба тамаши. Моди давелодеби. Что за херня? Ну, нахот, раек сванайри гальцелдеба ам тамаши. Митро, дидиал готовит. Рауи, аргехневат, нанахи, сванайри сюжет, ира, рахтеба ам ишемдек. Давай, тхутмети цути велодеби. Могледе меговрего гауида тхутмети цути. Так, мило, завидное терпение. Я... Прошу прощения, что заставил ждать какие-то террористы. Бодиских теоро вам дыхать галодинео. Тхутмеди цоти гавида и реалу рад. Тхутмеди цоти гавида дама вицлау гасу жевди. Гавер тиравец, если отвали и ревди мобилурси, да? Ну, ладно, очень. Там сидит гагзел, да. Окей, равша битабам. Эсарис гансховли гагзелба нам тамасис. Нахутаба райкнеба. Чай гуртосы хам. Знаешь, странно, Опа. Что матушка поручила тебе вернуть её прах сюда. А мадам Мэс, мы уходим, я хочу тебе примавить садки, я руцы, Семара. Спасибо, Ай, руар давло дебоди, шем деграм ухтебо, да, эгит саруцы. Мен гоним, да, гавкцы улыгали, да, убрал, да, даме хоца. А мы же арисят себе. Гони, эгре, али, хо. Ай, эхла равши, битаба. А мать всё рассказывала тебе об отце? Никогда. Ам гони из перпли унда давдут эхла шигни тих отахши. Та еще сука. Давай. Твоя мать должна была лечь под меня. Но пришла любовь. Аку на шеви там отахай из перпли. Ай гам и швиха. Ай вена туин цай вам саурит. Что семья снова... Хоу шедио, ра? Цаудит. Ай лакшмана садхоплина нахет. Ис არის ლაქშმანა. Ага. ეს თარიღი რა თემა აქ? 1 წლის იყო აქ ბავშვი გარდაიცვალა? მეგონი ეგრეა. კაი, დავდოთ მოკლედ ეს ჭურჭელი აქ. აა ეს ახო, ეს პატარა ბავში გარდაცვლილა, ნახეთ. და მისი ფერფლი არის აქ. ოკეი, გავედით, აბა. Ну, вот. Что, полегчало? Попустился? Супер. Ракенью могу решить, как мы наконец доберёмся до чёртовых пушек. Арай, ха, როგორ უნდა გაგძლდეს ამის ძალიან მაინტერესებს. ამას და შევძოლებოდი წესი და რიგით, მაგრამ ხა როგორ იქნება, არ ვიცი. თამაში დაუხურე. ვა, ესე უწებ თუ კი იხურებოდა, ეს თამაში ნაღდა არ მეგონა. კაი, ხა თავიდან რა გაივლის ბიჭო ამ სენებს. მოკლედ რა. Дойрангун. Აგძლევთ მეგობრებო. Я скоро вернусь. ეს ისე მეუბნება დამილოდებო, მაგრამ რა თქმა უნდა აღარ ვაპირებ ეხა კიდე 15 წუთის განმავლობაში ლოდინს აქ რო.
ეს მოგდესა კიდე თამაში დაიხუროს. როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად შეიძლება ამ თამაშის დახურვა. ყველაზე ისეთ თამაში არის რა. უბრალოდ პირველი თამაშია დაჟე, რომელიც დაწყებისთანავე დავხურე. ოკეი, წავედით ახლა. Ну да, ушёл, რა თქმა უნდა, ჩვენიანს. თუ კი გამომივა, შველა ოღონდ არ ვიცი. დავათვალიეროთ ან აკავრობოთ ცოტა უკეთესად. ფანარი არა გვაქვს, ხო? არა, ფანარი არა გვაქვს, რომ ამონთო და უფრო კარგად გამოჩნდეს ეს ბნელი წერტილები. ეგ არაფერი, კაი, დავიწყოთ აკავრობების დათვალიერება. ა დაჟე თანხაზი არის აქ თამაში, ხო? თუ კი თანხაზია, მაშინ მე მაგდიდან უნდა ავიღო, მე მგონი კიდე თანხა. კი. მაგდიდან წავიდეთ. ტერორისტები მოკლედ ყველგან არიან. იმითი რომ გავიქცია რა. იმ ვერტფრენით. აი, ნენელა ჩავიდეთ ახლა ქვემოთ და ნახოთ რა ხდება. ნუ აქ ისეთი არაფერი. კაი, ფრთხილა დავა. აი ესე. დენის შოკი აქვს, მე მგონი იმათ, ხო? აი, ამ ყველაფრის კითხვა რა თქმა უნდა არ მინდა ეხლა მე. იარაღი მინდა რა. იარაღი არა მაქვს. ვა, იარაღი არა მაქვს. ეგ ძალიან ტეხავს, იარაღი არა მაქვს. აბა როგორ უნდა შევებრძოლო იმათ? აი, ეს არ მინდა. აქ რა არის? ტყვიები ავიღეთ. არა. არა მაქვს ბიჭო თოფიდა. ალბათ ქვემოთ რომ ჩავალ, შემდეგ აიჩითება ჩემი იარაღიც. კაი, ჩავიდეთ. დავაი შევაღოთ. აკეთე არაფერი. სამწუხაროდ. Итак, ты понимаешь, если не отцамогу, нахет. Ты сейчас здесь. Рагадау, кто их аймут, ро? Сецвит он. Вау. Я Сабал. А чё не я, не я? Золотой путь? Мы друзья. Ну, да, я знал твоего отца. Шенни Мегубариваро. Мама сейчас уцнут дио. А как же Дарпан? Для нас сейчас главное вытащить тебя отсюда любой ценой. Могли чем-то всеха упром нишнолован шенхаро ყველაფრის. Теперь пойдём. Юхедавадо, ра. Им адамян сик товები საწამებლად განცერულს. რაც არ უნდა მოხდეს, შენ უნდა გაგიყვანოთ აქიდან. Опа, бунтиц атқда, ეგარი. Давицет тамаши. Ачай, как только открою дверь, пригнись и беги к грузовику. Рогурцкий гавагებთ ეხა კაცო ეგრევე გაიქეცი უკან მოხედავად. სატვირთოსკენო. 3. Давай, გამიშო. შენი საბათო მეგა იქეცე ხა კოსაუ გამიშო. Вперёд, вперёд. Опа. Давайте. Иярахи ავიდე მე მგონი. ვახ, ჩემი, აი, ყველანაირი ყია ამცდა, ხო? საღოლ. ეე, სპილო ნახეთ. სპილოები ყოფილა თამაში თორმეტი. ეს მუსიკები დაიდა. ბიჭო, აი, გადავიღებდი ახლა, თავი დაგოვიდე, ბაზარი არა, მაგრამ მუსიკები არის ჩართული და შეიძლება მაგის გამო კოპირაითი დამედოს ახლა. მიდი, გაითიშება ეს მუსიკები. არა და თამაში გავთიშემა რომ მაინც არის. ეს არის რა ერთი პრობლემა ამ თამაში რომ მუსიკების გამო კოპირაითს ითხოვს რა YouTube-ი და Аджай, слышишь меня? Вау, ეს ადამიანს გარდაიცვალა. Аджай, Гейл, слышишь, нет? Аджай, ჩემი გესმის რომ Аджай არის ჩვენი პერსონაჟი. იღება. Слава Кире. Это Сабал. Где ты? Кай, სადახარო მოგლეთ. Дерьмо. Сарцы гаучелит. Чем цголи гардайцвала. Мачете давитриет. Отправляйся к ней. Мы хла ицхва могут полафери. Идти к вышке. Понял. Ты справишься. Акида онда гаукулиот чен титон гза, нахет. Давихилот ехам. Наисен.
Ау, ძალიან კაი გრაფიკა არის რა. Майнц кай графика არის. Сети ძველი თამაშისთვის Майнц ძალიან სერიოზული გრაფიკაა. აი ხარ ასე გვეუბნება. ტეღი ლაგის დახმარებით ქვები უნდა გადავყაროთ. კაი, გასაგებია. მაჩეტი მოგს ხოლოდ. გადავაგოთ. ხوار დავჩეხო ხა ესე ხوار შეუვარდი. Иди, артикла გადავაგდოთ. А, უნდა გავიარო, უნდა გავიარო, მოც უნდა დავანებო თავი უბრალოდ. Да უნდა გავიარო. Иди, артикла გადავაგდოთ მაშინ. Опа, опа, ბიჭო, არა, ძმაო. Сатვირ დამინახე ჩემი. Ай. ერთი წამი მაგდა რა, დამინახეს. დამერხა ბიჭო. წავდით რა ძმაო, თავი დამანებითე. Прячьтесь. Вы всё осложняете. Я начинаю терять терпение. Ну. ბიჭო, ეს რატო მოდის აქ? Окей. არ მიდიან იმენა ტიპები. Держу палец на крючке. მე მაინც როგორ გავიდი ახლა იქიდან? გასასვლელი არ არის? ვა. Я знаю, ты где-то тут. ვიცი რომ სადღაც აქ იმალებაო. Прочесать местность. Меня с ума сведёт. Ясно. ვა, როგორ მოვიცი ახლა? ბიჭო, თავში გავატყი შემთხვევით. შემთხვევით თავში გა. როგორ მოხდა თავში მინა კოპი დაედება ახლა მას? მოდი ახლა, სწორა იმინა. დარხეული გავთ ძმებო. ეი, იარაღი არ გამოიყინა. დარტყმას ვაჭერდი და არ გამოიყინა. ვა. ეგ არ არის კარგი ამბავი. მმ, კაი გასაგებია. აქედან შეიძლება რომ მომივლო? აი, ის როგორ გადავაგდოთ? გავიქეცით. ვაფშე სულ ყვილად ვიბძოლე ხა მე იქ. აი, ზემოთაც რა შეიძლება, მაგრამ ზემოთ რატო უნდა ავიდე? ამ გონი უნდა ავიდე, კაი. თუ ეგრე არის საჭირო, ისე ნავიდეთ. ეხლა რა? სადმე უნდა ახტეთ მაღლა? ნუ არაფერი ისეთ. საერთოდ არაფერი. აი, წავედით ხა მე მელა. ისინი სად არიან? ეხლა რიგრიგობის უნდა დავხოცო. ოპა. მოგლედ ასეთი იდეა მოს ახლა რომ. Назови себя. ეს ადამიანი დავაგდოთ. და მისი არაღით შემდეგ ამოხოცავ იმათ რა, ეს ჯობია. ოპა, სო. ალა შედავითრიეთ. შანსი აღარ ექნება თიმენა მოთ ახლა. მეორე უნდა იყოს დაახლოებით აქ, ხო? კი ბატონო, მეორე აქ არის. მარა ჯერჯერობით არ გუნდა. იარაღის გამოყენება რა. ოპა. აი, ეფხილაკის დახმარებით არის, მე მგონი, მაჩეტის გამოყენება. აი, ხვა გადავდოთ. და წავედით რა შეიძლება სწრაფად ახლა. მიდი ვერ მხედავე. დავაი, მოიხოდე, წადი რა. გაიგუდება იმენა ახლა ეს. იგუდება უკვე. ა, გამოვედით. სამშვიდობოს ვარ ჯერჯერობით. აი, ახლა საით. ესე და ჯარისკაცები მგონი აღარ არიან, ხო ნახეთ. ვა. ყავის აღება შეიძლება? ეს ყავი რაში გამომადგება ვითომ? აი, ნახეთ, თურმე რაში გამომადგება. ხორცი უნდა შევჭამოთ და ყავით რავშებით. აა, რა უნდა ვჭამო, ეს ცხოველების მოთვინიერება შეიძლება ამითი?
ბაზარ არ არის. მოგლედ Far Cry 4-ის შემდეგ გამოვიდა ის, რა ქვია, Far Cry Primal-ი და აი ამ სერიებიდან დაამატეს ნელ-ნელა ახალ-ახალი ცხოველები, როგორც ჩანს. ამისგანაც ავიღოთ ახლა რა თქმა უნდა ხორცი, რომ მოვათვინიო, რომ შემდეგ ოპა, სადაც ადამიანები არიან. შენთან მოვდივარო. ესენი რო ჩემამდე მოვიდა. Ты где сидишь? Ара, если он гони, если он мецаусилипал. Ага, ერთი ქვა იმას გადავგდოთ იქით. წავიდეს. მეორე საიქით გადავგდოთ. Ага, წადი რა, вообще მომშორდი. Вот как раньше. Чего не выходишь, Гейл? Опа, ჩავიდით ახლა ნელა. აი, რიგრიგობით დავხოცოთ ახლა ესე. არა, საგონ მარტივი არის, მე მგონი ამ თამაშის გავლაც. მოიცა, ის სად მოდის ახლა? ჯერეს უნდა დავაგოროთ და შემდეგ გადავალიონზე. სად წავიდა ეს? აუ, ეს სად? ნავარდობს იმენა ტიპი. ოპა. ეს ერთი. Найдите источник угрозы и уничтожьте. Это что было? Бенджо! Ара, эхо даэрхат именно, всё. Эхо даэрхат, шансы агара вот именно. Ноди тека. Армук, да, бичо. Ара, да тапши гавартхи. Всё, эгари. Гавим тут эхо эсэ. ეს გალუხეთ შეიძლება. აი ესე. და ამას რა აქვს ახლა ბარემ ესეც ახოთ. ისინი არ გამილუთია. ესე და ეს ბოლო ადამიანი კიდე და ამ თანხით რა უნდა ვიყიდო, ეგ მაინტერესებს ძალიან კიდე. აი ავიდე იქნებ როგორ მე ახლა ავაღწიო ზემოთ. რა უნდა გავაკეთო იქ ვაფშე ეგეც არ ვიცი. სამათი ბანაკი, ავი თომა აქ. თუ რა თემა? მგონი კი. ვა, ნახეთ ახლა თამაში მასწავლის თუ როგორ უნდა გამოვიყენო ვოლჰაკი აი ამ მტრების ბაზებზე. ნახეთ თურმე კამერის დახმარებით უნდა დავაფიქსირო. აი გარი რა, ვოლჰაკი გვექნება. ეს ა მეთქი ამათი ძაღლი ან რაღაცა არის თქო და დაუტყვევებიათ ეს ცხოველი თუ ნახეთ. ოპა, ვიღაცა მხედავს, ეგრე არ გამოვა. ეს დავაფიქსიროთ ახლა, ის ადამიანი სად არის, მე ვინც მიყურებდა რა. ეს რაღაცა მაღლაა. და ის უნდა გახდეს ჩემი ახალი ცხოველი დიდი ალბათობით. დამწუხებული ვარ ხოთ იქ. აგერ მეორე ადამიანი კიდე. აი, ნუ მეტი არ არიან. ეგ არის. წავედით აბა ნელ-ნელა. შერამას მივხედოთ და შემდეგ ცხოველიც დავითრიოთ. მედი არ დამინახავენ. ვაკ როგორ ავიდე ახლა? ა შეიძლება რომ აქედან დავწრეთ? ოკეი. ა მინდოლი. გადახტი რა. ეს გამოშტერდა. ბიჭო, რატო ვერ მოკლა ეგრევე? კაი რა. ცეთი რაღაცები არ მევასება მაგრად. მოდიება. არა, სტავარი ამათ ხედავ ახლა მე. საიდან შემოვლენ ახლა ჩემთან, მაგრამ ეს ხედავ რა თქმა უნდა. ოპა. ესიც დავაგდეთ და შემდეგი უნდა გავაგოროთ ეს ადამიანი. ეგ არის, ვსო. თელი დასახლება დავამხეთ იმენა ამათ თავზე. ესიც გავლთოთ. და ეს ჯიგარი რა შევა აქ? ა, რა მაგარი ტიპია. მაგრად მევასება.
ესეთი მუტაციური ცხოველები თამაშებში. კაი. რა გავაკეთოთ ახლა? საჭმელნა ჩავგდოთ აქ, ხო? ბაზარი არა. მოდი აბა. და როგორ უნდა გადავაგდო? ვაი, მე ბიჭო, კარი გაუღეთ შემი. როგორ უნდა გადავაგდო? ეხა ეგ უნდა ვნახო რა. ის ხორცი როგორ უნდა გადავაგდო? ა შუა ნახილაკით, ხო? ბაზარი არ არის. ჭამე რა. მიდი რა, ჭამე. ეგრე. ეხა რა უშვები? აი, მოიცა, ჩემი, მოიცა, ბიჭო. აუ, აღარა მოქვს მეტი ის ხორცი და ეხა ეს გამომეკიდება და მაგრამ დამეხევა. საწავი. ვაი მე. მეთქი სო ჩემიანი გახდა ეს ჯიგარით ხო და არა. სრულიად არა. ეხა რა გამოვიჭენო? მოკლა მომიწევს ბიჭო, რა უნდა გავაკეთო, სხვა არ ვიცი. თავს არ დამანებებს ეხა ეს. ან გაუშვოთ, კაი, არ მოკლათ და გაუშვოთ უბრალოდ. მოკლედ მეგობრებო, რა ხან არ მინდოდა ამ ვეფხვი არის მეგონი, ხო თუ რა? არა. ლეოპარდის მოკლა არ მინდოდა, მეგონი ლეოპარდის არა. მოკლედ რაც არის რა. ამ პაცებელი ცხოველის მოკლა არ მინდოდა. მაგრამ გამომდინარე თავიდან დავიწყა მისი ის გალო და ხა კიდე ერთხელ წი და ჩაუგდებ ხორცს, იქნებ მოვისინაურო როგორ. აჰა. აუ, სადავარდა ბიჭო. აჰა, კაი, გამოდი ჯანდაბას. ე, არ გამოდის. ე. თავი მოვიდა ბიჭო. კაი, ძმაო, მოდიში, აუ, ერთი საჭმელი დაუნდებ. აუსორდება თქო და. დაჩიო იქინა ლეოპარდიო, ერთი წამით ბიჭო. ჭამე ის. ის ჭამე. აუ, ვერ ვისინაურე ვერ. როგორ ჩანს ეს არ არის ჩემი ცხოველი. კიდე კაი. ავიღოთ ამისგან ხორცი. ძალიან არ მინდოდა ეხა ამის მოკლა, მაგრამ რა გაიწყება. კაი, მოკლე, წავედით ეხა ნენელა და ის ცხოველი კიდე ზემოთ არის. კოშკთან უნდა ავიდე. აქამდე გამოვედი. ამისგან წავედით ხორცები. ესე. წავედით აბა. და ბიჭო, აი Far Cry Primal-ის დეტალები არის საკმაოდ ბევრი ამ თამაში, აი ძალიან ბევრი. ცოტა ნელა ჯიხვებო. გამოვიდი. ეხა აქ უნდა გადავხდეთ ალბათ. კი. კი, კი, ეგრე არის. გავედით ეხა ბოლომდე. ჩემი სახლი უნდა გახდეს იქაურობა ვითომ. ეგია ვიცი. აა, აქ ამოდი ნახეთ. კაი, ავალ მარა. აი თოკი ხო მეთქი როგორ უნდა ავიდეთ ხო? აი ესე. სო თოკი ზავითრიეთ. წადი რა. აი ესე, ეგ არის. სო იმენა Far Cry Primal-ი გეუბნები მომახლა. თამაშით. მოკლედ მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით უკვე. იმედიმოს რომ მოგეწონათ ეს პირველი ეპიზოდი და თუ ასე არის, აუცილებლად დალაიკეთ რომ გავაგრძელო ამ თამაშის გადაღება. თანაც საკმაოდ დიდი ეპიზოდები იქნება, გპირდებით. ასევე გაჩვენებთ თოვლისკაც, რომელზე ნადირობა მომიწევს და ბოლოს მისი დამარცხება ამ თამაში Far Cry 4-ში, ეხა პრაიმალის მასოპირებდი. და ასევე არის კიდე ერთი მოდი რა, რომელიც უნდა გავიაროთ და ეს ცხოველები უროლ ჩანან რა. მონისნულები არიან უროლ რუკაზე და როგორ უნდა გავაუქმო კი არ ვიცი. და ხო, აუცილებლად გამოიწეროთ ჩემი არხი ძალიან ძალიან ცოტა დაგვრჩა 26000-მდე და სამაგარი იქნება დღესვე თუ ავალთ, ამიტომ ისიც არ აგებთ გამოწევით ჩემი არხი, გამოიწერეთ აუცილებლად ჩემი სახელისგან თუ კი არის წითელი subscribe-ი. თუ ნაცრისფერი აიღოს, ანებით თავი, ანუ გამოწერილი გაქვთ და გააქტიურეთ ზარზილაკები, რომ მოგივიდეთ შეთხოვინების სახით, როცა დავდებ ახალ ვიდეოს. მოკლედ, რაც უფრო მეტი მოწონება ექნება ამ ვიდეოს, მით უფრო მალე გადავიღებ მეორე ეპიზოდსაც აი ამ თამაზე. ეხლა კი ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.